이메일 야하 아이라 알아 하잡 우리 몸이 아또 러뷰 이 가슬라 말 그래 아우 러뷰 아르메치메 와 세베리아 노리첼리아 아르위치 게모다마 아르스미고 아르사세우 가슬라 가슬라 호베치메 오리웨스 이 가슬라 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 삼골랑 와 오자키 오자키 아바 아이 우마리아 노자키 자위도 다카치 아이 마실 미우데 카헤치 셰기나츠알 이그레 야 미우데 카헤치 모글렛 아바 헤 ახალი სიძე ეს თუ რა გახელს ახალი გათხოვილი ქალიშვილი და მოვიდა რა და აბა შეება სიმამრი და სიძე არ შეუძლია ხა ამ კაცს არ შეუძლია გიდალია და დაატრა რა და დააწვენ ახლა ღამე რა თქმა უნდა როგორც წესია ქართული ამბავი სიძე მეორე სართულზე ესენი სიძეძი და სიმამრი სადაც ეყარნენ იქ ხო რა თქმა უნდა ხო და იატაკი არის პოლის ხის იატაკი ხო არის იატაკი არის ხის ხამია, შვაღამია და ეს მის ხმა სიმამს. რო ეს სიძეს გაეღვიძა და წალი წურია. ადე წალი დამალევინებ ეუბნება ამას. ხო, წოლსა და მაცაო რა მეძინებავ, არ დგებ ეგო ფეხზე. ერთ ხელ, ორჯენ, ხუთჯენ, ადე დამალევი წურია და დავიხჭი და არა და ამან გაიგონ ეგქვევით. მიარტყა წოლს ხელ, აი ეს არის შენი გაზდილიშვილი უთხრა. კაცი იხშვებაო და აი ნახეო რა ეგ არ შენი გაზდილიშვილიო და მეცა ცოტა ხანი ახლა ახლა მოგიკითხავ შენ ახლა ბალეშჩიკოვს სიძეს რო აი უწკიბზია უნდა შეაგინოს ახლა დედა უნდა შეაგინოს მას აცო მა ლოგიკურად ვაკეთე ეგ არის ლოგიკა არის ამ ამბის ხელწიფებულია და მეტი თან ბალე აქიდან გულ შემატკიროს მე შენი мама მო არ უთხრა იმან სამოხტა მიხო ზევითა მე და ყველა ფეშველოზე მოდი მაიცა ზევითა აი ხარ პოლი ჯოხი მიყუდებული და არ თხა დედა ყავს მაგას მე რახმებში შენი დედა ორა მაგარი ის რა მაგარი ყოფილი სიძე სიძე არის საინტერესო ვირული აიაცი რა კაი რამე იყო აიმედე აი ყველა ფეშველოზე მოდი მაგის გარდა რა